Ექვსწლიანი პაუზის შემდეგ თბილისის ოპერის განახლებული თეატრი დაუბრუნდა. Სეზონი ტრადიციულად ზაქარია ფალიაშვილის ოპერით „აბესალომ და ეთერით“ გაიხსნა. გიზო ჟორდანიას რეჟისურა სუხიშვილების ქორეოგრაფია, გოგი ალექსი მესხიშვილის მხატვრობა და ქართული ოპერის ვარსკვლავების სცენაზე. საპრემიერო ჩვენებები თებერვალშიც გაგრძელდება. Tbilis opera daubrunda. Khalakis kulturuli tskhovrebis ert-erti gamsazghreli tsentri 6 tsliani pauzis shemdeg sazeimot gaikhsna. Motsvoluma stumrebma spektakli Abesalom da Etheri rejisor Gizo Jordanias akhali dadgma ikhiles. Tsamqvani partiebi msoplioshi aghiarebulma momgherdlebma Lado Athanelma da Tamar Iverma sheasrules, romlebits teatrma spetsialurad ghonistiebistvis moitsvia. Navdilat zalyan pozitiuri ki ara rogorc tskat iseti dadebiti dadebzi ro albat tken tsigzeit ro ჩვენი მუხტი ჩვენზე გადმოდვით და ჩვენს საფასუხოდ გიბრუნებით ჩვენს ემოციებს და ჩვენი დიდი ხელოვნება ვაჩვენეთ, რა თქმა უნდა, როგორც შეგვეძლო. საოპერო თეატრის გახსნა არის ძალიან დიდი სავიზიტო ბარათი მთელი ქალაქისთვის. კარგი საოპერო თეატრი და ჩვენ ეს გვაქვს. ყველა ფერმა კარგად ჩაიარა, მშვიდობიანად, კარგად და ყველაფერი ლამაზი იყო. Umaglesi klasis instrumentebit aghjuruli teatri mokrovili darbazi romlis saremonto samushavebistvisats fondma kartum 40 milioni dollari gaigo dges ukve soplio standardebs akmaqopilebs kartuli operis teatri mzadaris shemdegi tsarmodgenebistvis rom maqurebos umaspinzlos ჩვენ დღეიდან ვიწყებთ ახალ ცხოვრებას და თავაზობთ აღურების მართლაც საოცარ სეზონს განახლებული სპექტაკლებით და ახალი წარმოდგენებით, როგორც ოპერის ასევე ბალეტის მიმართულებით. ყოველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, მე ღმათ ვარ დარწმუნებული, რომ ეს მოვლენა არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის მასშტაბით, მთელი რეგიონის კულტურის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. მინდა ოდიში მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ვერ შეძლო და ვერ ესწრება ამ წარმოდგენას, ძალიან ბევრი შესაძლებლობა იქნება კიდევ ასეთი სიამოვნებით დავთმობთ ჩემს ადგილს, უბრალოდ ბევრი არიან ალბათ და არ მინდა რომ რაღაც ისეთი უაზრო ჟესტი გავაკეთო. სპექტაკლის დასრულების შემდეგ ოპერისა და ბალეტის თეატრის გახსნა საზეიმო ფეირვერკით აღინიშნა. აღვაჩნია ესეთი დიდი ლამაზი მართლა არაჩვეულებრივი სახე, რომელიც განახლდა და მზადარი რომ ყველა მიიღოს სიტყვით და სიყვარულით. დღევანდელი დღე ძალიან ლამაზია, ასე რომ რა თქმა უნდა ემოციები მაქვს ძალიან დადებითი. ჩვენ ყავს სოფლიო კლასის მომგერლები, დღევანდელმა გუნდმა და ორკესტრმა დაამტკიცა, რომ ძალიან მაღალი კლასის არის და შეამონებს, რომ აი ესეთ ვითარებაში ტარდება საზეიმო ვითარებაში, იმიტომ რომ მართლა ისტორიული დღეა დღეს და გილოცავთ ყველა სუპერის გახსნას. აბესალომ და ეთერის საპრემიერო ჩვენებების ნახვა 31 იანვარს 2 და 21 თებერვალს გამართება, სადაც სტუმრობა ყველა მსურველს შეეძლება.